მოგესალმებით. ევროკავშირის პოლიტიკის ყველა მიმართულება ერთმანეთთან არის დაკავშირებული და ასეთი კომპლექსური კუთხით უნდა განვიხილოთ. იქნება ეს არალეგალური მიგრაცია, არალეგალების ლეგალიზება, თავდაცვის პოლიტიკა, ეკონომიკა თუ სოციალური მიმართულებები, ყველაფერი ერთმანეთზე არის გადაბმული. დღეს ვხედავთ, რომ ბრიუსელის ბიუროკრატია და ევროკრატები მილიარდებს ხარჯავენ არალეგალების სოციალურ დახმარებებზე, უკრაინის საომარ კამპანიაზე, ევროკავშირის მილიტარიზაციაზე, მაგრამ ყურადღების მიღმა რჩება შედეგები. შედეგები კი არის არალეგალური მიგრაციის გამო დანაშაულის ზრდა, სოციალური და ეკონომიკური მოცემულობის გაუარესება, სამუშაო ადგილების დაკარგვა და საწარმოო ძალის გადინება. ეს ტენდენციები გერმანიის მაგალითზე ძალიან კარგად ჩანს. სტატისტიკური მონაცემების თანახმად, მიგრანტები, განსაკუთრებით სირიიდან და ავღანეთიდან, ძალიან ხშირად ფიგურირებენ მძიმე დანაშაულებში. მიუხედავად იმისა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები გერმანიის მოსახლეობის დაახლოებით 15% შეადგენენ, მიგრანტების წილი ძალადობრივ დანაშაულში ეჭვმიტანილთა შორის მნიშვნელოვნად მაღალია. დანაშაულის ჩადენის მიხედვით დისბალანსი განსაკუთრებით თვალსაჩინოა რეგიონულ დონეზე. რამდენიმე ფედერალურ მიწაზე, მათ შორის ბავარიაში, ბერლინსა და ბადენ-ვიურტემბერგში, ძალადობრივ დანაშაულში ეჭვმიტანილთა დაახლოებით ნახევარი მიგრანტია, რაც მოსახლეობის წილსა და დანაშაულში ჩართულობას შორის არსებულ საგანგაშო მოცემულობაზე მიანიშნებს. ასეთი არაპროპორციული მონაცემები კიდევ უფრო მწვავე და თვალსაჩინო ხდება, როდესაც ეროვნების მიხედვით დანაშაულის კლასიფიკაცია იწყება. ბავარიაში ფედერალური კრიმინალური პოლიციის ოფისის მონაცემები აჩვენებს, რომ გერმანელებთან შედარებით სირიელ მიგრანტებში დანაშაულის მაჩვენებელი 16-ჯერ უფრო მაღალია, ხოლო ავღანელებში 14-ჯერ უფრო მაღალი. სექსუალური ძალადობის მაჩვენებლები ხელისუფლებაზე პოლიტიკურ ზეწოლას კიდევ უფრო ზრდის. მედიის ცნობით, პოლიციამ 2025 წელს გაუპატიურების დაახლოებით 14,000 შემთხვევა დააფიქსირა, რაც 9%-ით მეტია 2024 წლის მაჩვენებელზე და მნიშვნელოვნად აღემატება 2018 წლის მონაცემებს, როცა გაუპატიურების მაჩვენებელი დაახლოებით 8,000 იყო. არც სხვა ქვეყნებში არის უკეთესი მოცემულობა. ავსტრიაში 2015 წლიდან გაუპატიურების შემთხვევების მკვეთრი ზრდა შეინიშნება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით, ამჟამად უცხო ქვეყნის მოქალაქეები ყველა ეჭვმიტანილის დაახლოებით ნახევარს შეადგენენ. გაუპატიურების შემთხვევების რაოდენობა 2015 წელს 826-დან 2024 წელს 1300-ს გადააჭარბა, რაც დაახლოებით 65%-იანი ზრდაა. მარტის ბოლოს გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა სირიის პრეზიდენტი აჰმედ ალ-შარაა ბერლინში მიიღო და ალბათ იმის გამო, რომ ცოტათი მაინც გადაებირებინა ამ მომრჩევლები, განაცხადა, რომ სირიაში დევნილების 80%-ს დააბრუნებდნენ. ვითარება იმდენად კომიკური გახდა, რომ ამ შეხვედრის შემდეგ ჯერ ალ-შარაამ უარყო ეს ინიციატივა. შემდეგ კი სირიის საგარეო საქმეთა სამინისტრომ სირიელი დევნილების სტრატეგიულ ეროვნულ აქტივად გამოაცხადა, რითიც ხაზი გაუსვეს, რომ არავინ არავის დაბრუნებას არ აპირებდა. რა უნდა იფიქროს ასეთ დროს გერმანელმა და ევროპელმა მოქალაქემ? არალეგალებს და მიგრანტებს, რომელთაც საკუთარ სამშობლოში არ იღებენ, ევროპის კარი და საზღვარი მუდმივად ღია რატომ უნდა ჰქონდეთ? რატომ უნდა იღებდნენ სოციალურ დახმარებებს იმ ბიუჯეტიდან, რომელსაც ისევ ევროპელი მოქალაქე ავსებს და ისიც იმიტომ, რომ დროებით უმუშევარი ევროპელი იყოს დაცული. ეს სოციალური პაკეტები იმისთვის ხომ არ იქმნება, რომ შემდეგ მილიონობით არალეგალი შევიდეს ევროპაში, მათ სამუშაო არ ჰქონდეთ და დახმარება ევროპელი მოქალაქის შრომით მიიღო. სწორედ ამიტომ ხდება, რომ ევროკავშირის ქვეყნებში ყოველთვის ცდილობენ დამალონ დამნაშავის ეროვნება ან ეთნიკური წარმომავლობა. ბრიუსელის ბიუროკრატია და ევროკრატები ძალიან კარგად ხვდებიან, რომ მათ მიერ წამოწყებული ღია საზღვრების პოლიტიკა, საემიგრაციო პაქტები და არალეგალების ლეგალიზების კამპანია საბოლოოდ ისევ ევროპელ მოსახლეობას დააზარალებს. მათ ისიც ძალიან კარგად იციან, რომ თავიანთი ქმედებებით საზოგადოებრივი არეულობის კერებს ქმნიან. ამიტომ ცდილობენ, რომ დანაშაულის მონაცემების დამალვით შეამცირონ დაძაბულობა ისედაც დაძაბული სოციალური და ეკონომიკური მოცემულობის ფონზე. გიორგი მდივანის სიუჟეტში ნახავთ არალეგალური მიგრაციის შედეგად, როგორ და რატომ იზრდება დანაშაული ევროკავშირში.
ევროკავშირი დიდი ხნის განმავლობაში ბევრი ქვეყნისთვის მისაბაძი მაგალითი იყო. ეკონომიკური კეთილდღეობით დაწყებული, ადამიანის უფლებების დაცვით და უსაფრთხოებით დამთავრებული, ის მაღალ თამასას აწესებდა. სწორედ ამით იყო განპირობებული სხვადასხვა ქვეყნების სურვილი ევროგაერთიანების წევრები გამხდარიყვნენ და ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი დაიწყოთ. მაგრამ მას შემდეგ, რაც Deep State-მა ევროპულ კონტინენტზე სრული კონტროლი მოიპოვა და საკუთარი მარიონეტების წყალობით თავისი პოლიტიკის გატარება დაიწყო, ევროკავშირი წარუმატებლობის ეტალონად იქცა. მიგრაციულმა პოლიტიკამ ევროკავშირი წარმოუდგენლობამდე შეასუსტა. წამყვან ქვეყნებში კრიმინალის აქამდე არნახული ზრდა გამოიწვია და ევროპელებს უსაფრთხოების განცდა წაართვა. საშობაო ბაზრობები, მუსიკალური ფესტივალები, მასობრივი თავშეყრის ადგილები, ტერორისტული აქტების სამიზნე გახდა. კვლელობა, გაუპატიურება, ძარცვა-გლეჯა კი ევროპული ყოფის შემადგენელ ნაწილად იქცა. ვიღაცისთვის 20 წლის წინ რომ ეთქვათ, ევროპა გაუპატიურების მსოფლიო ეპიცენტრად გადაიქცევაო, ალბათ ძნელად თუ დაიჯერებდა. მაგრამ Deep State-მა თავისი დამანგრეველი პოლიტიკით შეუძლებელი შეძლო. შვედეთში გაუპატიურების მაჩვენებელი ერთ სულ მოსახლეზე გაანგარიშებით, თითქმის ორჯერ აღემატება ანალოგიურ მაჩვენებლებს ისეთ კრიმინალურ ქვეყნებში, როგორიც სალვადორი და ვენესუელაა. ანუ შვედეთში გაუპატიურების ალბათობა ორჯერ უფრო მაღალია ვიდრე ერთ-ერთ ყველაზე კრიმინალურ სახელმწიფო სალვადორში. ეს უბრალო სტატისტიკა აღარაა. ეს ევროპული დაცემის სამარცხვინო გამოხატულებაა. 10 მილიონიანი ნორდიკული ქვეყნის კვალობაზე შვედეთში ქალების უსაფრთხოება ყველაზე საშინელ კოშმარად იქცა. ყოველწლიურად 25,000-დან 27,000-მდე გაუპატიურების შემთხვევა ფიქსირდება ოფიციალურად. ამ მაჩვენებლით სკანდინავიური ქვეყანა მსოფლიოს ერთ-ერთ ლიდერად იქცა. უკეთესად რომ გავიგოთ თუ როგორ მივიდა ერთ დროს შვეიცარული საათივით აწყობილი ქვეყანა ძალადობის ასეთ ბუმამდე, საკმარისია ერთ-ერთი გახმაურებული ამბავი გავიხსენოთ. გასული წლის ბოლოს შვედური სასამართლოს დასკვნა მთელი მსოფლიო შეძრა. შვედი მოსამართლეები არასრულწლოვანი შვედი გოგონას გაუპატიურებაში ბრალდებული მიგრანტის სასჯელს განიხილავდნენ. სასამართლომ 16 წლის შვედი გოგონას გაუპატიურებისთვის მჟავრდებულ ერიტრიელ მიგრანტს შვედეთში დარჩენის უფლება მისცა, რადგანაც გადაწყვიტა, რომ გაუპატიურება საკმაოდ დიდხანს არ გაგრძელებულა. სასჯელის მოხდის შემდეგ დამნაშავის დეპორტაცია რომ მომხდარიყო. ანუ ერიტრეელ დამნაშავეს სწრაფად გაუპატიურებია 16 წლის გოგონა, ქვეყნიდან რომ გაეძევებინათ. შვედური სასამართლოს დასკვნით 18 წლის მოძალადეს იაზეიდ მოჰამედს თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა, თუმცა სააპელაციო სასამართლომ დაადგინა, რომ გაუპატიურება საკმარისად ხანგრძლივი არ ყოფილა იმისთვის, რომ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულად შეფასებულიყო. ალბათ გასაგებია თუ როგორ მივიდა შვედეთი ასეთ ანტირეკორდამდე. ასაფეთქებელი ყუმბარების საცხოვრებელ კომპლექსებში, ადამიანების ჩახოცვა დღისით მზისით, მანქანებზე მოკიდებული ცეცხლი სუპერმარკეტების ავტოსადგომზე. ეს ხდება თანამედროვე შვედეთში. ქვეყანა ომშია. ერთ მხარეს შვედები არიან, მეორე მხარეს კი არალეგალი მიგრანტები, ვინც სკანდინავიური ქვეყანა ფრონტის ხაზს დაამსგავსა. ბევრმა გაზეთებმა დაწერეს ამის შესახებ და ჩვენ შეგვიძლია შევამჩნიოთ, რომ კრიმინალური ბანდების ლიდერების აბსოლუტური უმრავლესობა პირველი ან მეორე თაობის მიგრანტები არიან, რომლებიც აფრიკიდან და ახლო აღმოსავლეთიდან არიან ჩამოსული. შვედეთის პოლიციამ აღნიშნა, რომ 60,000-მდე ადამიანი და შეგახსენებთ, რომ შვედეთის მოსახლეობა 10 მილიონს შეადგენს. 60,000-მდე ადამიანი პირდაპირაა დაკავშირებული ორგანიზაციულ დანაშაულებრივ ჯგუფებთან. ეს ძალადობრივი ბანდებია, დაუნდობელი, რომლებიც არც მკვლელობებს ერიდებიან და არც აფეთქებებს. კრიმინალური ბანდები შვედეთში ისედ ათარეშობენ და იმდენი ადამიანი ჰყავთ ჩართული დანაშაულებრივ საქმიანობაში, რომ ლიბერალურ და ევროცენტრისტულ მედია საშუალებებსაც კი უწევთ ამის აღიარება. ორგანიზებული დანაშაულის მსოფლიო პორტალზე ვიგებთ, რომ შვედეთში ადამიანებით ვაჭრობაც საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკა ყოფილა და ბოლო წლებში ამ მიმართულებითაც საგანგაშო ვითარებაა. შვედეთი ძირითადად ადამიანებით ვაჭრობის დანიშნულების ქვეყანაა, სადაც დაზარალებულები სექსუალური და შრომითი ექსპლუატაციის მსხვერპლნი არიან. მსხვერპლის უმეტესობა დასავლეთ აფრიკიდან, აღმოსავლეთ ევროპიდან და აზიიდან მოდიან, რომლებიც ხშირად შეცდომაში შეყავთ თაღლითური დასაქმების სქემებით. შრომითი ტრეფიკინგი მიზნად ისახავს ისეთ სექტორებში მომუშავე მუშაკებს, როგორიცაა სატყეო მეურნეობა, მშენებლობა და ავტომობილების შეკეთება, სადაც ცუდი სამუშაო პირობები ფართოდ გავრცელებული ძალადობის საშუალებას იძლევა. მოკლედ შვედეთი იმის უკუმაგალითად იქცა, თუ რა შეიძლება დაემართოს ქვეყანას ბრიუსელის ევრომარიონეტების მიღებული გადაწყვეტილებების წყალობით. ახლა შვედეთში ყველა შეშფოთებულია უკონტროლო მიგრაციის წყალობით ადგილობრივი მოსახლეობის დაუცველობის ხარისხით და ყველა პოლიტიკოსი საუბრობს ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ უკვე დაგვიანებულია სიტუაციის გამოსწორებაზე ფიქრი. შვედეთიდან საფრანგეთში გადავინაცვლოთ. ერთ დროს მაღალი მოდის, ხელოვნების და დასავლური იდეალების კაშკაშა ქვეყანა დღეს დამთვრუნველად გამოიყურება და მხოლოდ წარსული დიდების გახსენება თუ შეუძლია. პარიზში მსოფლიო მნიშვნელობის მუზეუმების და არქიტექტურული შედევრების გვერდით არალეგალი მიგრანტების მიერ გაშლილი კარვები და ბარაკები ნამდვილად
ნამდვილად მძიმე შესახედია. რა უქენით საფრანგეთს? პარიზის გარეუბნებში კრიმინალის დონე ისე არის გაქცეული, რომ პოლიცია ხშირად მათ აღარ აღრიცხავს. პარიზის ქუჩების ელეგანტურობა და მომხიბვლელობა ახლა არალეგალი მიგრანტების ურდოებმა ჩაანაცვლა. პარიზის ოლიმპიური თამაშების დაწყებამდე ფრანგმა სამართალდამცავებმა ლტოლვილების კარვებისგან და მათ მიერ გამოწვეული ქაოსისგან გადაწყვიტეს ლუვრის და სხვა ღირსშესანიშნაობების გაწმენდა. მთელ მსოფლიოს პირდაპირ ეთერში რომ არ ეხილა ის თუ რას დაამსგავსა საფრანგეთი Deep State-მა. გაურკვევლობა მილიონობით ფრანგი მოქალაქისთვის ყოველდღიურ რეალობად იქცა. ყოველდღიურად სამი მკვლელობა ხდება. 1000 ძალადობრივი თავდასხმა, 600 ძარცვა და 330 შეიარაღებული დაყაჩაღება. საფრანგეთი დღეს მექანიკურ ფორტოხალს დაემსგავსა. ამ ყველაფერს ხელს უწყობს მასობრივი იმიგრაციის ზრდა. ის სულ უფრო და უფრო უკონტროლო ხდება. საფრანგეთში უმწვავესი პოლიტიკური კრიზისია. ბოლო რამდენიმე წელიწადში ქვეყანამ 5 პრემიერ-მინისტრი გამოიცვალა, რადგანაც ვერც ერთმა მათგანმა ვერ მოიპოვა საჭირო მხარდაჭერა. ქვეყნის ვალი რეკორდულ მაჩვენებლამდეა გაზრდილი. ინფლაცია სულ უფრო მეტად იმატებს, ისევე როგორც უსახლკაროთა რაოდენობა. ხარჯების შემცირების მიზნით მაკრონმა საპენსიო ასაკიც კი გაზარდა 62-დან 64 წლამდე. ქვეყნის მთავრობა ბიუჯეტის მიღებას ვერ ახერხებს. მაკრონის მმართველობა ყველა მიმართულებით ფიასკოს განიცდის. და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით უკონტროლო მიგრაცია საფრანგეთს ბოლოს უღებს, როგორც დანაშაულის რეკორდული ზრდის, ასევე დიდი რაოდენობის ფულადის ახსრების ხარჯვით სახელმწიფო ბიუჯეტიდან. რა უქენით ჩვენს ქვეყანას, რომელიც ოდესღაც მსოფლიოში ყველაზე თავაზიანი დახვეწილი და ნაზი ქვეყანა იყო. ის ჯოჯოხეთად აქციეთ, ეს სავალალო სანახაობა მსოფლიოს მწუხარებას იწვევს, აღარაა ინტელექტუალური ბრწყინვალება და ძალა, თანაგრძნობით გხვდებიან და დაცინვით. მაშინ, როდესაც მაკრონის მთავრობა ფრანგებს სოციალურ დახმარებებს უმცირებს, მიგრანტები სახელმწიფო ბიუჯეტიდან მილიარდობით ევროს იღებენ. ჟან-პოლ გურევიჩმა 2023 წელს ამ თემასთან დაკავშირებით სპეციალური კვლევა გამოაქვეყნა, რათა გაერკვია რა უჯდება საფრანგეთს მიგრანტების შენახვა. პირდაპირი და ირიბი გადახდებით, სადაც ასევე ადმინისტრაციული ხარჯები შედის. კანონიერი და უკანონო მიგრანტებისთვის და მათი შვილებისთვის გაწეული დახმარება 54 მილიარდ ევროს შეადგენს. დიახ, 54 მილიარდი euро უჯდება საფრანგეთის ბიუჯეტს ყოველწლიურად მიგრანტების და მათი ოჯახების შენახვა. ლოგიკურია, რომ ფრანგი პატრიოტები ასეთ სიგიჟეს და მავნებლობას აქტიურად ეწინააღმდეგებიან. ფრანგული ეროვნული ფრონტი და მისი ლიდერი მარინ ლეპენი საფრანგეთში ანტიმიგრაციული პოლიტიკის მომხრეა და მას ყველაზე მეტი ფრანგი უჭერს მხარს. Deep State მარინ ლეპენის განეიტრალებას შეეცადა. მას შეთითქმული ბრალდებით 5 წლის განმავლობაში არჩევნებში მონაწილეობა აუგრძალა. მაგრამ ახლა გაბრაზებული ფრანგების მთავარი იმედი ეროვნული ფრონტის სხვა ლიდერი ჯორდან ბარდელა გახდა. საფრანგეთიდან ბელგიაში გადავინაცვლოთ, კერძოდ კი მის დედაქალაქ ბრიუსელში და ევროკავშირის ცენტრში, სადაც ევროინსტიტუტების უმრავლესობაა განთავსებული. თუ სტოკჰოლმი ევროპის გაუპატიურების ცენტრია, ბრიუსელმა ბოლო პერიოდში ევროპის ნარკოდედაქალაქის სტატუსი შეიძინა. ევროპარლამენტიდან არც თუ ისე შორს ნარკოვაჭრობა და ძალადობა ყვავის. ყოველდღიურად, ყველასთან დასწრებით, უცერემონიოდ, ევროპული დაისის ტრაექტორია ყველაზე კარგად აქ ჩანს. საშინელება აქ ცხოვრება. ყოველთვის ძალიან შეშინებული ვარ. ბრიუსელი, სადაც ევრობიუროკრატები Deep State-ის გზავნილებს აჟღერებენ და იმის იმიტაციას ქმნიან, რომ რაღაცას აკეთებენ, ევროპის ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო ქალაქია. ევროკავშირის დედაქალაქში ნარკოკარტელები სამკვდრო სასიცოცხლოდ არიან დაპირისპირებულნი. ადგილობრივი მოსახლეობა კი ამას ყოველდღიურ რეჟიმში უყურებს. არასდროს არ გქონია მსგავსი სიტუაცია. ყველაფერი დრამატულად გაუარესდა. როგორ გახდა ბრიუსელი ევროპის ნარკოდანაშაულის ცენტრი? ბელგიურ პორტ ანტვერპენში უამრავი სხვადასხვა ნარკოტიკი შემოდის. ანტვერპენიდან კი კოკაინი და სხვა ნარკოტიკები დანარჩენი ევროპისკენ მიემართება. ბრიუსელის ერთ-ერთი მუნიციპალიტეტის, სენ-ჟილენის მერი ჟან სპინეტი ამ ყველაფერს ომს უწოდებს კონკურენტ ნარკოკარტელებს შორის. ალბათ თქვენც კი ჩნდებათ ლოგიკური კითხვა. თუ დანიშნული ევროჩინოვნიკები ერთ პატარა ქალაქ ბრიუსელს ვერ აკონტროლებენ, წესრიგს ვერ ამყარებენ და ევროკავშირის დედაქალაქი ნარკობუნაგად აქციეს, მაშინ რას დამართებენ ისინი სხვა დიდ ქვეყნებს და ქალაქებს, თუ მათ დირექტივებს და მოთხოვნებს გაითვალისწინებენ. ევროპელების გადარჩენა ოფიციალური ბრიუსელის დაიგნორების და მათ მიერ გატარებული პოლიტიკისგან თავდაცვითაა შესაძლებელი მხოლოდ. Deep State-ის მიერ მართული ბრიუსელი სულ უფრო მეტად ემსგავსება მაოხრებელ გზირს, რომელსაც განვითარების და მშვიდობის მაგივრად დანაშაული და სიკვდილი მოაქვს ბებერი კონტინენტისთვის. ქუჩაში საღამოს სეირნობა საშიშია. ეს უბნები პოლიტიკოსებს დიდი ხანია რაც დაავიწყდათ, ჩვენს იგნორირებას ახდენდნენ. შემაშფოთებელი მდგომარეობა ასევე გერმანიაში, სადაც ახალი მონაცემები გამოქვეყნდა სხვადასხვა დანაშაულთან დაკავშირებით. ამ სტატისტიკის თანახმად კი ირკვევა, რომ უცხოელი მიგრანტები პროპორციულად უფრო ხშირად არიან წარმოდგენილი, განსაკუთრებით კი მძიმე და ძალადობრივი დანაშაულის ჩადენისას. ამან კიდევ ერთხელ გამოაჩინა მიგრაციული პოლიტიკის მთელი მავნებლობა, რამაც გერმანია Deep State-ის საექსპერიმენტო ინკუბატორად აქცია.
სხვაობა კიდევ უფრო აშკარაა მოქალაქეობის ანალიზის დროს. ბავარიაში ფედერალური კრიმინალური პოლიციის მონაცემების თანახმად, დანაშაულის მაჩვენებელი სირიელებში 16-ჯერ უფრო მაღალია ვიდრე გერმანელებში, ხოლო ავღანელებში 14-ჯერ აღემატება გერმანელების ანალოგიურ მაჩვენებელს. გერმანიაში მულტიკულტურალიზმმა სრული კრახი განიცადა. ლიბერალური ექსპერიმენტი ადგილობრივებს ბუმერანგივით შემოუბრუნდათ. რადიკალურად განსხვავებული მენტალიტეტის მქონე ადამიანების ინტეგრირება გერმანულ სოციუმში ვერ მოხერხდა. ისინი გერმანელებს გამოეყვნენ და გერმანიის ბიუჯეტიდან მიღებული ფულით ადგილობრივებს დაუპირისპირდნენ. გერმანიის ამჟამინდელი კანცლერი მოსახლეობას დაპირდა, რომ თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა შეამცირებდა და ზოგადად იმიგრაციის შეკვეცაზე იზრუნებდა. მაგრამ მერცი Deep State-ის ერთ-ერთი მარიონეტია და ალბათ გერმანელებსაც არ აქვთ იმის მოლოდინი, რომ ის თავის დაპირებას შეასრულებს და საქმეს ბოლომდე მიიყვანს. 10 წლის განმავლობაში ყველას უშვებდნენ, ამიტომაც ჩვენ ყველას დეპორტაცია უნდა მოვახდინოთ. ვინც ქვეყნის დატოვებას საჭიროებს, მოდით ვილაპარაკოთ სირიელებზე. გერმანიაში 215,000 სირიელი იმყოფება, ეს ერთი ქალაქის ექვივალენტია და მე ვკითხულობ, სადაა დეპორტაცია? მერცი რიტორიკის დონეზე ცდილობს გერმანელების დარწმუნებას, რომ მიგრაცია შეამცირებს. სირიის დროებით პრეზიდენტთან აჰმედ ალ-შარასთან შეხვედრისას მან სირიელების დაბრუნების საკითხი წამოჭრა თავის ქვეყანაში. მაგრამ როგორც მოგვიანებით გაირკვა, სირიის მთავრობა მათ უკან მიღებას არ აპირებს. გერმანიაში მხოლოდ ერთ პარტიას შეუძლია Deep State-ის მიერ დათესილ განუკითხაობასთან შებრძოლება და ეს პარტია ალტერნატივა გერმანიისთვისაა. უკვე მერამდენე თვეა AfD საზოგადოებრივი გამოკითხვების სათავეშია და გერმანიის ნომერ პირველი პარტია. არადა ისინი ჯერ რადიკალებად შერაცხეს, შემდეგ გერმანიის დაზვერვა მიუქციეს. ყველა შესაძლო დაბრკოლება შეუქმნეს, მაგრამ გერმანელი ხალხი მაინც ვერ გადაარწმუნეს, რომ ალისავა იდოლს და მის თანამოაზრეებს დაუჭირონ მხარი. უკონტროლო მიგრაცია და მისგან გამოწვეული არეულობა ევროპელებში სულ უფრო მეტ შეშფოთებას იწვევს. ურსულა ფონ დერ ლაიენმა, კაია კალასმა და ანტონიო კოშტამ რაც არ უნდა ილაპარაკონ, ჩვეულებრივ ევროპელებს მაინც ვერ გადაარწმუნებენ იმ მარტივ ჭეშმარიტებაში, რომ ბრიუსელის ევროინსტიტუტებმა Deep State-ის კარნახი და საკუთარი უმოქმედობით ევროგაერთიანება კოშმარად აქციეს. საქმე უკვე იქამდე მივიდა, რომ რიგითი ევროპელები არამხოლოდ არალეგალი მიგრანტების, არამედ ყველა მიგრანტის, მათ შორის ლეგალურად მყოფი უცხოელების უკან დაბრუნებას ითხოვენ. მათი მოთმინების ფიალა გაივსო. იუგოვის ახალი სოციოლოგიური კვლევა საფრანგეთში, გერმანიაში, იტალიაში, ესპანეთში, დანიასა და პოლონეთში მოსახლეობის დამოკიდებულებას აანალიზებს მიგრაციის საკითხის გარშემო. გამოკითხულ დასავლეთ ევროპის ძირითად ქვეყნებში არსებობს ტენდენცია, რომლის თანახმადაც მოსახლეობა სჯერა, რომ მათ ქვეყანაში ლეგალურ მიგრანტებზე მეტი არალეგალური მიგრანტი რჩება. ლიბერალური მიგრაციული პოლიტიკით ევრობიუროკრატიამ ფეხში გაისროლა, ვინც მისი დახმარებასა და ისინი ქსენოფობებად და რასისტებად შერაცხა. ევროპელებმა დიდი ხანი ითმინეს ეს ყველაფერი, მაგრამ მას შემდეგ რაც მოგვარების მაგივრად ყველაფერი კიდევ უფრო გაუარესდა, მათ სხვა არჩევანი არ დაუტოვეს, რომ ოფიციალურ ბრიუსელს არ დაუპირისპირდნენ. დღეს ევროპელების უმრავლესობა იმ პარტიებს და პოლიტიკოსებს უჭერს მხარს, ვინც ევროკავშირის მარიონეტებს უპირისპირდება. ევროკავშირის საიმიგრაციო, თავდაცვისა და ეკონომიკის პოლიტიკა ერთმანეთს უნდა დავუკავშიროთ. ევროკავშირმა უკრაინას 10 მილიარდი ევრო გადასცა და ახლა იმაზე არის საუბარი, რომ ზემოდან კიდევ 90 მილიარდ ევროს დაუმატებენ. ეს მილიარდები ევროკავშირის ეკონომიკას რომ მოხმარებოდა და ევროპელი მოქალაქის სამუშაო ადგილებზე ეფიქრათ, იქნებოდა უკეთესი. უკეთესი იქნებოდა, მაგრამ საკუთარ მოქალაქეებზე ორიენტირებულ პოლიტიკას ბრიუსელი და ევროკრატები არ ატარებენ. გლობალისტური და ნეოლიბერალური პოლიტიკა შესაბამის ნაბიჯებს მოითხოვს, სადაც მილიარდები საომარ კამპანიასა და არალეგალი მიგრანტების სოციალურ დახმარებებზე უნდა იხარჯებოდეს. ევროპელი მოქალაქე კი მეორე ხარისხოვანი ხდება. მე იოანე შაიშმელაშვილი ვარ, კვირაში 4 ჯერ 21 საათსა და 15 წუთზე. უყურეთ ევროკრატიას.